خوب یان خرده خوب سوی اغاو سب مادن تشینی تس آنجو که تیل تا مومنی چه بود سخوری بیش سوی موی ده گایم بگره چون شوریز ده تبین دو کن چون خوری سگم بیتی سداد سخونی سخی رو سونی چونی آمین آقا موگه شاید بکیده برخیل چون گاو چه بیتا کم رو با مکنه صدوه ای مونر سگی صدوی سه او پاومد با آنو زان ساین ترسو هم چه با من دیناره با زان ساین ترسو ساو باریاله مودی یو خود کی دو تانو این دو بود گم ریو بود شه ساوالیز گاره شروع را چه لیبا میتی موست رو آنو ایسینی خواهیم نبیان بوری بیرو پاوم آوت خرجی رو تو کیو دایی چاو تو چم سمس نبیز چم سید پاس تو دایی من خواه تو چشماری تگو شهید سنوک تو دا چشماری تا چم مصابه بیک نبی تو شهید سنوک چشماری تباس دا ایس چشماری تبا گاگان تاو سپروت مرد کن خواه یو کادریس اس اس ابرایل ما تو چون Abraham's not a savvy word to the Arasada with Monebito. Arasu is a popular Monebito, Monebio, they have. Pogunda Gagotausu. Lama the Albis Namu, Ivan Okropino, with our Brazilian Cargatru, had found the Palimat, Sulia Taus of the Vazela Paragamuda, Soto Bisaga, Nebe Bisaga, Tara, Pisicur Taus of the Vazida, since we try Ivan Okropimaro. Twill Sambu in every liberal, the Sambu in the Arabic Monebi are popular. Again, you may Babylon, Elevis Monebi, Telebis Monebi, who super Christus Rosoma, Elevis Monebi, the Assession, the Assession. At Mama Satisic, Hedma, Lurat, all Sizaki. Magramama Supri Arax, Ura Giva Supali, the Imitor Missim Tower is Sakmeli, Matis, Razaris, Imazel Mahuis, Ura Giva, and Gauta Lipsim Situasu, Chenarasa, the Wismon of the two. Imitor Tavaria, Upal Susrum Gagabinus from Matsulir Monovazela Paragi. Tai, sorry, Damas Gamu Marta Sata, Gauchir Machinchue. Hovelman, Romanman, Kamnes Sodway, Monar, Sigit Sodusayano. Adamian Romalit Sodwas Idens, Missi Monach Deva. Hey, Akovitwe, Shira to Omnevitome, Gansa Kutrevit Rotsas. Natalu beside Musava Sulet. چون این تрадیسیا واقع شوند رو خود توی سوخت نیت راست نیش ناآس ناتلیو با آنو میمک ملوب رام خیلی پاسخیز گفته بود سیدو سادامیانی سعی کرد تا از رومان باوشیس ماجی برد میت پیرو با اون دامیسیس رو میذب باوشی گایز دیو غیر سئولی کریستیانی دار رام دینا داوود سیلبلی رو آمیز توی سوپیرو لسکولی سطحی تو نسادامیانی تخوره جیر سوری غیر سئولی کریستیانی تخوره بیتی میذب توی سوم مان شدیس میره سخیس ماجی ورا تایو سپتار تازه اسپانیس گلوبال خروگر سایدام رو ایت صورت خود کات خیس پاتاره باوشی روگری گایز دیبا را گایز دیبا خو تشن ام خیلی کادری ریبا سیچه رو مرد پیر دبی آخت کما سامبو سام سام جیر آداستو بپرم گیندا تو را گای کریستیانی گایز دیبا گانه شوره باش ما کیسگان شلوغ دیبا کریست زیک نبا میسیرد بولی رادارت مونه بولی خر خو تخ مرد پیر دبی آخت کما سامبو خر شلوغ شنس ماجی ورا دیوم نه ودی اما کاتسکی ساشیشی است خواب پری می‌دارم ساکوتاری تاوی ساکوتاری سیتکیز دامسولی تویه دادم نمیدم می‌توه ده سخیس ماجی ورات می‌دهم آخر دو بادی می‌بینی باشیس ماجی ورات رونگیت کاتس ماریتی سوگوری گایز دیده در گایز دیده خو؟ آن زمان دیدی پاسخیس گفته بود ای خود توی سوگوری می‌تونی رو سیتوا رونگیت شنگان گامو تویس آن گام مارتلوس توی سینشی آن داغشیس سیتوا سانم آدمیانیس باگیس گاموس سدیبا منم دی، آدمیانیس بسخوریه. امیدوارم این چیم خود چیز بونه باشیم خوب به بازاری سخیت خو. روگرد که این گان خورد سیل دی بادا، گان خورد سیل باری صورت رو تصور کن گامو با پیری دادنو. سیتوا خدی با او که ماتریالی خو این بازاری این پیکری گامو بیسکاره تو خو. سعی ماری سیا باگز گامو است سیتوا روشن خدی بی او که میسیم سخور. آخر روگرد اون سناوری. سانم شنشی اما نم ده شنگم سخوری با شنگم مرچیله با برای روگوز که سیتوا ایشوه با شنگ پیریدن میسیم سخوری خده بیو که اوتوماتو مومنتالو تنخید
რას ამბობს უფალო? ყოველმა რომელმა ქმნეს სოდვაი, მონა არს იგი სოდვისა. ადამიანი რომელიც სოდვას ჩადის, ეხა ჩვენ ვიცით ხო სამნაირი სოდვა არსებობს, ფიქრით, სიტყვით და საქმით ჩადენით, ხო? იცოდეთ რომ სამივე ვარიანტს გულისხმობს ამ შემთხვევაში უფალი, ანუ ფიქრით ჩადენისას, სიტყვით დათქმასაც და საქმით განხორციელებულსაც, იმიტომ რომ სწორედ იმ ფიქრიდან იწყება სოდვა და იმ ფიქრს თუ თავის დროზე არ მიხედე და არ მოუარი, ის აუცილებლად მერე სიტყვადაც იქცევა და საქმედაც იქცევა, იმიტომ ეს ლოგიკურად ესე განვითარდება აუცილებლად. ამიტომ ამ შემთხვევაში უფალი სამივე გულისხმობს, სამივე საქმით ჩადენილ სოდვას გულისხმობს. როცა შენ ჩადიხარ სოდვას, უკვე მისი მონა ხდები. იმიტომ რომ ეს შენ ჩაიდინე, შენ თქვი, შენ გაიფიქრე ეს ყველაფერი და იმ ფიქრს აყევი, დაეთანხმე, ჩაუტკვი, საქმით ჩაიდინე, სიტყვით თქვი, ის უკვე შენია. რომლის წინაშეც უკვე იმ შენი ჩადენილი ქმედების წინაშეც უკვე პასუხის მგებელი ხარ შენ, იმიტომ რომ ის დაგხვდება უკვე, როცა წარდგები უფალთან აუცილებლად და ან გაგამართლებს, ან შენს სასარგებლოდ იქნება, შენს მიერ ჩადენილი ესა თუ ის ქმედება სიტყვით, საქმით თუ ფიქრით, ან შენ საწინააღმდეგოდ იქნება და გაგამტყუნებს. ამიტომაც ბრძანებს უფალი რომ სიტყვათა შენთაგან გამართლდე და სიტყვათა შენთაგან დაისაჯო. ყოველი სიტყვა, რომელიც შენი პირიდან გამოვა, ან გაგამართლებს, ან დაშლის. ამ შემთხვევაშიც ნახეთ, სოდვა რა არის? ანუ სოდვა უკვე ცალსახადო არ ყოფითი ქმედებაა, ხო? რომელიც აზიანებს და ანგრებს ადამიანის სულს. აშორებს სიცოცხლეს უფალს. აქედან გამომდინარე, ვინც სოდვას ჩადისო, მონა უკვე ის თავის მიერ ჩადენილი სოდვისაო. სანამდე, მანამ სანამ მუცველი სინანულით არ განიწმინდება და არ წარიხოცება შემდგომ უკვე ის სოდვა მისი სულიდან, ხო? მანამდე ის რჩება იმ სოდვის მონა. ანუ, რატო ეუბნება ამას უფალი, მოდი კიდევ ერთხელ ვთქვათ. რატომ განუმარტავს, იმიტომ რომ აუხსნას და მიიტანოს ებრაელებამდე, რომ მე თქვენ ფიზიკურ მონობაზე არ გესაუბრებთ. სულიერ მონობაზე გესაუბრებთ, რომ თითოული თქვენთაგანი მონები ხართ სოდვისა, თქვენს მიერ ჩადენილი სოდვისა და აი თქვენ თუ ჩემს სიტყვას დაიმარხავთ, თუ თქვენ ჭეშმარიტად ჩემი მოწაფეები გახდებით, ესეთ შემთხვევაში ჭეშმარიტებას შეიცნობთ და ჭეშმარიტება გაგანთავისუფლებთ თქვენ. რისგან? სოდვის მონობისაგან. იმიტომ რომ ჭეშმარიტების შეცნობა სწორედ ამ გზით ხდება, ხო? თვით განწმენდის, კათარზისის გზით. ანუ შენ თუ შენი სოდვები არ შეიცანო პირველეს ყოვლისა და არ შეინანე მერე ეს ყველაფერი ის წინაშე გულწრფელი სინანულით, როგორ განწმენდები, ხო? როგორ განთავისუფლები ამისაგან? და საკმარისია შენ სოდვები დაგეხსნას და შენ თვითონ ჩამოეცნა ამ სოდვებს და ნელ-ნელა განთავისუფლდება, ხო? მერე უკვე გამჭვირვალე ხდება შენთვის ღმერთი, თვალხილული და ზუსტად თავისუფლდები შენ შენი ვანკიერებებისაგან და იმ ბურკილებისაგან, რომელიც ხელს გიშლიდა შენ უფალთან მისაახლებლად. აი თამსა უჩვენავით არმედ ამის თავისუფლებისათვის ეტყოდა მან, რომელი ესევით არის ამ მონებისაგან იქნების. ამისთვის რქვა მათ ვითარმედ მონაი, არასადა დაადგრეს სალცეში ნაუკუნისამდე, ხოლო ძე დაადგრეს უკუნისამდე. ანუ კიდევ ერთხელ განმარტა უფალმა, რომ ამიტომაც უთხრაო მათო, რომ სულიერ მონობაზე ესაუბრებოდაო, სწორედ და არა ხორციო მონობაზეო და შემდეგ დაამატებს და ამბობსო, რომ მონა სახლში არ დაიმკვიდრებს. ის მონა დროებით არის სახურია სახლში. და ძე დაადგრეს უკუნისამდე. ანუ ის ვინც ძე არის, ის ვინც შვილია, ის მემკვიდრეა და მისია სახლი. ის მას არავინ არ გააგდებს და ვერავინ არ გააგდებს. იმიტომ რომ ძე არის და მემკვიდრეა. ანუ რას ეუბნება ამით უფალი, რომ აი თქვენ თუ დაიმართავთ ჩემს მსნებებს, ესეთ შემთხვევაში ძეებად გადაიქცევით. დღეს მონები ხართ. იმიტომ რომ თქვენი ცოლვის და თქვენი უშჯულოების, თქვენი მავნე ვიდრეკილებების და უნებების მონები ხართ, მაგრამ ხვალ შეგიძლიათ თქვენ, თუკი ჩემი მოწაფეები გახდებით ჭეშმარიტად, რომ შეიმესნოთ ჭეშმარიტება და ამ გზით საკუთარ თავთან ბრძოლით, უნებებთან დაპირისპირებით მიაღწიოთ თავისუფლებას. განთავისუფლდებით. დღეს მონები ხართ და ხვალ ცოლვებისაგან განთავისუფლების გზით
საშუალება გაქვთ რომ ძებად და მემკვიდრეებად გადაიქცეთ თითოეულ თქვენთაგან. აჰა, ესე რა, მცირედ ჯულისა მიერცა დაამდაბლებს და მოასწავლეს პირველთამად ჟანთა, რაით არა იტყოდიან ვითარმე მსხვერპლთა შევსწირავთ, რომელნი მიბრძანა მოსე და იგინი შემძლებელ არიან ხსნად ჩვენდა. ამისთვის შეზინა სიტყვა ესე რამ, თუ ყოველთავე ცოდეს და დაკლებულ იქნეს დიდება საღმრთისასა, არამედ განმართლდებიან უსასყიდლოდ და თვით მღვდელმიცა. უფალი ნელ-ნელა ცდილობსო, რომ მათ შეაპაროს და გააგებინოსო ესე მცირედ-მცირედო, რომ ის ჯული, რომელიც თქვენ აქამდე ჰქონდათ მოცემული მოსესაგან, ხო? მოსესაგან როგ მოსეს ხელით უფლისაგან, ხო? არ არის საკმარისი თქვენს გასამართლებლად და თქვენს გადასარჩენად. მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ასე თუ ისე ცდილობდით, რომ ეს ჯული დაგეცვათ, ჯერ ერთი იმ ჯულსაც ებრაელები სწორად არიცავდნენ, ხო? იმიტომ რომ მხოლოდ და მხოლოდ გარეგნული მხარე ჰქონდათ დატოვილი მათ და იმ გარეგნულს იცავდნენ ზედმიწევნით და ის სულიერი და შინაგანი, რაც იყო ღერძი და არსი იმ ჯულისა, ის ჰქონდათ უკვე დავიწყებული და მიტოვებული, ხო? ამიტომაც არის, რომ უფალი ეუბნება მას ხშირად შეგახსენებთ ხოლმე, რომ ეუბნება ებრაელებს, რომ არა მოვედ დახსნათ ჯულისა, არამედ აღსრულებად, ვერ ჯულის დასადგმად კი არ მოსულა, ჯულთა დასაპირისპირებლად კი არ მოსულა, იმიტომ რომ შეუძლებელია, რომ მე უპირისპირდებოდე იმას, რაც მე თვითონ მოგეცი თქვენ, არამედ მე იმისთვის მოვედი, რომ გასწავლოთ სწორად ჯულის აღსრულება და ერთ-ერთი უმთავრესი მომენტი აქ იყო, რაზეც ისე უფალი სულ ხაზს უსვას, ასე ციხელ ხაზად გასდებს, შაბათის მომენტი, ხო? რომელსაც ებრაელები ძალიან ისე სკრუპულიოზურად იცავდნენ და ამ დროს მათ არ ჰქონდათ გააზრებული არსი ამ შაბათისა და უფალი განუმართავს მათ, რომ უფალ არს ძეკაცისა შაბათისაცა, შაბათი შეიქმნა კაცისათვის და არა კაცი შაბათისათვის. და ბევრჯერ ამხელს მათ შეგნებულად უფალი სწორედ შაბათ დღეს ამთხვევს განსაკუთრებულ ქურნებებს, ასწაულებს, რომ დაანახოს მათ, რომ შაბათს სიკეთის გაკეთება ისევე შესაძლებელია, როგორც ნებისმიერ სხვა დღეს. და არცხვენს მათ და ეუბნება, რომ ცხვარი რო ჩაგივარდესო, ან ვირიო, ორმოშიო, შაბათ დღესო, დატოვე, ხო იმასო ყირამდეო, ხო, მოკიდებ ხელს და ამოიყვანო, ხო? და რამდენად უფრო ძვირფასიაო და რამდენად უფრო მნიშვნელოვანიაო ადამიანი ნებისმიერ ცხოველზეო, ხო? აი თუ გავსოთ დედაკაცო გაკურნავს, რომელიც 18 წელი მოხრილია და მოგუზულია და როვერ სტორდება, აი მაშინ არის, სწორედ მასაც შაბათ დღეს განკურნავს და მაშინ ეუბნება ამ სიტყვას და შეახსენებს, ორგულნო თან ესე მიმართავს, ნუ თუ რომელიმე თქვენთაგანსო რომ ჩაუვარდესო ვირიო, ანუ ცხვარიო, ან ხარიო, ორმოშიო, შაბადღესო, იქინან არ ამოიყვანსო, ეს კიდეო ასულიო აბრაამისა იყო, რომელიცო 18 წელი იტანჯებოდაო და ზემოთ ვერ აეხედავ ამდენი ხანიო, და ნუ თუ დარღვევა არიო და ნუ თუ, ან ნახეთ დავკვირდით რა შეესაქმე იმ ებრაელს, სულაც ად ქეჯნი და სინდისი, როცა შაბათ დღეს იმ ჩავარდნენ საქონელს ამოიყვანდა იქიდან, იმიტომ რომ ის ხვდებოდა, რომ სწორად მოიცა და ეს შაბათის დარღვევა არ იყო. და თუ კი ეს არ არის შაბათის დარღვევაო, ადამიანს რო განკურნავ, ეს არის შაბათის დარღვევაო? და რა თქმა უნდა, მათ სათქმელი აღარაფერი აღარ აქვთ, იმიტომ რომ ხვდებიან, რომ მათი სინდისი ამხელს მათ, რომ სწორს ეუბნება და მართალს ეუბნება მათ უფალი. და ამიტომ ამ შემთხვევაში უფალი ეუბნება, რომ თქვენ იმ ჟულსაც კი ვეღარ იცავთ უკვე ისე, როგორც საჭიროა, ისიც კი დავიწყებული გაქვთ. და მით უმეტეს ვერ შეძლებთ ვერც ერთი თქვენთაგანი, ამიტომაც მოყავს ნახე უფლის სიტყვები იოანე ოქროპირს, რომ ყოველთავეს სოდეს და დაკლებული ქნეს დიდება საღმრთისასა, არამედ განმართლებიან უსასყიდლოდ და თვით მღვდელმიცა. ანუ მღვდლებსაც ხაზს უსვავს, რომ არა მხოლოდ ჩვეულებრივი ადამიანები, მღვდლებიც კი, ვინც შესაწირავს წირავდნენ უფალს ხალხისათვის, განსაცმენდებლად, ხო? ისინიც კი დაკლებულნი არიან დიდებისაგან ღვთისა, მათაც შესოდეს, ისინიც საჭიროებენ გამოსყიდვას და გამართლებას. მაგრამ თან იქვე დაამატებს უფალი და ამბობს, რომ განმართლდებიან უსასყიდლოდ. როგორ უსასყიდლოდ?
ღმერთმა გაიღო ეს გამოსასხილი თავისი უმანკო სისხლი მთელი კაცობრიობისათვის, თითოეული ჩვენთაგანისათვის. როგორც გვეუბნება პავლე მოციქული, არა ხრწნადი, ოქროთი და ვერცხლით ახარ გამოხსნეული თქვენ ცოდვის მონობისაგან, არამედ ქრისტეს უხრწნელი სისხლით, რომელიც არის უძვირფასესი გადასახადი, უძვირფასესი ფასი, რომელიც არის გადახდილი ჩვენი თავისუფლებისთვის. ჩვენი ცოდვებისაგან განსათავისუფლებლად და კვლავ უფალთან შესარიგებლად. ამისთვის მოციქული პავლე იტყვის მღვდელისათვის, ვითარმე თანაას პირველად შეწირვა თავისათვის ისათვის, ვითარცა იგი ერისთვის, ვინაიდან მასსა თანაას უზლურებაი. ანუ პავლე სიტყვები გაიხსენა ივანე უკროპირმა, როდესაც მღვდელი შედიოდა შესაწირავად, საკუთარი თავისთვის წირავს, რომ უპირველეს ყოვლისაო და შემდეგ უკვე ერისთვისაცო, იმიტომ რომ ჯერ მასაც ჭირდება ისეთივე გამოსყიდვა, როგორც იმ ადამიანებს, ვისაც ის ემსახურება, მიუხედავად იმისა, რომ მას ღვთისმსახური ჰქვია. და ამას მოასწავებს სიტყვისა მის მიერ, რომელიც თქვა, ვითარმე მონაი არასადა დაადგრეს სახლსა შინა, და ამას ადგილსა სწორებასაცა თვისა მამისა თანა გამოაჩინებს და განყოფილებასა მას მონისა და აზნაურისას, არამე თუ იგავი ესე ამისი სახე არს, ესე იგი არს, ვითარმე არა აქვს ხელმწიფებაი, რამე თუ ესე არს, თუ არა დაადგრესო. ამითიო, როდესაც თქვაო, რომ მონაო ვერ დაემკვიდრებაო სახლშიო, სანამ ის მონაა, სწორედ ამას მოასწავებსო, რომ თვით მღვდლებიც კიო მონები არიანო, თვით სასულიერო პირებიცო, მანამ სანამ არ იქნებიან ისინი გამოსყიდული ქრისტეს სისხლით. და შემდეგ უკვე მე ამაზეც მითქვამზე კიდევ ერთხელ გაგიმეორებთ, იმისთვის რომ ადამიანი ცხონდეს და გადარჩეს, არ არის საკმარისი მხოლოდ ღმერთის ნება, ღმერთი თითოული ჩვენთაგანისათვის ჯვარცეცვა, თითოული ჩვენთაგანი გამოსყიდა ცოდვის მონობისაგან, მაგრამ თუ ამას ჩვენი მადლიერება არ დაერთოთ, ჩემ უძვირფასებოდ, თუ ჩვენ მადლიერება არ გამოვხატეთ ჩვენთვის ჯვარცმული ღმერთის მიმართ, გვერდზე ჩაგვივლის ღმერთის გამოხსნელი მსხვერპლი, პირადად ჩვენ. თუ ჩვენ უმადლოდნენ დავრჩით. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გეუბნები, მექანიკური პროცესი არ არის გამოსყიდვა ცოდვისაგან. არამედ ეს არის ძალიან გააზრებული, ანუ ადამიანის თავისუფალი ნება უნდა დაემთხვეს ღმერთის ნებას და უნდა გამოხატოს ადამიანმა უდიდესი მადლიერება ღმერთის ამ საოცარი მსხვერპლის მიმართ და თავისი წილი არჩევანი გააკეთოს, თავისი წილი გასაკეთებელი გააკეთოს მან ღვთის წინაშე. ხოლო რა იარს, რომელ ცოდვათათვის რა იტყო და სახლი ახსენა, რას ნიშნავს, როცა ცოდვებზე საუბრობს უფალიო, სახლი ახსენაო, ანუ სახლსა შინა რა დაარგეს. ამისთვის რა ითა უჩვენოს, ვითარმე ვითარცა სახლსა ზედა აქვს სახლისა უფალსა ხელმწიფებაი, ეგრეთვე მას აქვს ყოველთა ზედა დაბადებულთა. ამით იმის თქმა უნდა უფალსო, რომ როგორც სახლის პატრონსო ემორჩილება ყველაფერიო, რაც იმ სახლშიაო, ესევე არის უფალიო მთელ სამყაროზე და მთელს კაცობრიობაზე ყველა ადამიანზეო, რომ მის ხელმწიფებაში ვარ თითოული ჩვენთაგანი. ხოლო თუ არა დაადგრესო, ესე იგი არს, ვითარმე არა აქვს ხელმწიფებაი მინიჭებისაი, რომელი იგი არა სახლისა უფალი იყოს, ხოლო ძე სახლისა უფალი არს, ანუ თუ ესე არს, თუ უკუნისამდე დაადგრესო, ანუ კიდევ ერთხელ განმარტავს იმ სიტყვას, რომელზეც ვისაუბრეთ, უკვე ივანე უკროპირი რომ ხოლო და მხოლოდ ძეს შეუძლია რომ გახდეს მემკვიდრე და ძეს შეუძლია დაიმკვიდროს იმ სახლში, ზეციურ სასუფეველში და გახდეს მემკვიდრე მამისა. ჩვენ არაერთხელ ვითქვამს, რომ თუ კი ჩვენ მოვინდომებთ და გამოვხატავთ ჩვენ სურვილს და ვიცხოვრებთ და დავიმარხავთ ჩვენ შეუფლის მცნებებს, ვიცხოვრეთ ქრისტეს მცნებები და მიემსგავსებით მას, უზარმაზარი საჩუქარი აქვს ღმერთს ჩვენთვის გამზადებული, რომ მისი ძეები, მისი შვილები, მისი თანა მემკვიდრეები ხდები თითოეული ჩვენთაგანი, აი ამ ჩვენი ღვაწლის შედეგად.
და ეს არაფერზე არ უნდა გასვავოს ადამიანმა ჩემო ძვირფასებს. არასოდეს. დაიმახსოვრე. ძალიან სულდუა ეს ადამიანი, ვინც ღმერთის ძეობას სულის რაღაცა ხორციელში და ამქვეყნეულში. ალბათ გაგახსენდება ზოგიერთ თქვენთანაც, ვინც იცით ასე თუ ისე ბიბლიური ისტორია. ესავი და იაკობი, ისააკის შვილები, ესავი გახლდათ უფროსი შვილი, რომელიც იყო უმთავრესი მემკვიდრე, როგორ გაცვალა მან ერთ ბოსპის შეჭამანში თავისი პირველ შობილობა, თავისი ძეობა და მემკვიდრეობა და როგორ იკურთხა მის მაგივრად იაკობი. სამწუხარო ჩვენ ძალიან ხშირად გვემართება ხოლმე ეს, რომ იმის გამო, რომ ღირებულებები გვაქვს აღრეული და არ ვიცით რა არის მთავარი და რა არის მეორე ხარისხოვანი, ადამიანების უმრავლესობა ჩემთვის ძალიან გულდასაწყვეტად, ღმერთისთვის მეტადრე, აკეთებს არჩევანს რაღაც ამქვეყნიურ ხორციელ დროებით რაღაც ღირებულებებს, რომელიც ამ ხორციელ ცხოვრებასთან ერთად განკარდება, აქრება, აღარ იარსებებს. და ის რაც მართლა ღირებულია, ის რაც ჭეშმარიტია, ის რაც მარადიულია, რაც აქაც გამოგადგება და გამოადგება შენ შთამომავლობასაც და უფლის წინაშეც დაგხვდება როგორც ყველაზე ძვირფასი განძი და ძღვენი, აი ამას უგულებელ ყოფილ ადამიანები. ანუ სულიერი ღირებულებებით არ ცხოვრობენ. რა არის სულიერი ღირებულება? სიყვარული, სიკეთე, მოწყალება, სიმშვიდე, თავდაბლობა, უბრალოება ურთიერთობებში, სიმტკიცე, ერთგულება, აი ეს არის სულიერი ღირებულებები, რომლითაც ადამიანი უფალს ემსგავსება. იმიტომ რომ ეს რაც ჩამოგითვალეთ ახლა თქვენ, უფლისთვისებები. ჩვენ კიდე უფლის ხატად და მსგავსად ვართ შექმნილნი და თუ ჩვენ ამას ყველაფერს მივესწრაფვით ამ თვისებებს, მაშინ ჩვენ უფლის მსგავსნი ვხდებით და ვხდებით თანამეუფენი მისი, თანამკვიდრნი, ძენი და მეგობარნი. ეს უდიდესი რამ არის ჩემო ძვირფასებო, აი მე როი ხამ სიტყვა უდიდესსვა, ეს სიტყვა იოტისოდენადაც ვერ გამოხატავს იმას, რასაც ღმერთი გვიმზადებს ჩვენ. და ბედნიერია ყველა ის ადამიანი, ვინც ჭეშმარიტი ღირებულებებით ცხოვრობს და უბედური და უბადრუკია და საწყალობელია ნამდვილად ყველა ის ადამიანი, ვისაც სულიერი ღირებულებები არ აურჩევია და რაღაცა ამქვეყნიური წარმავალი კვამლივით განქარვებადი რაღაცა ღირებულებებისთვის ცხოვრობს ამ ქვეყანას. და ვერ გაუაზრებია თავისი უმთავრესი დანიშნულება, მახსენდება დავით წინასწარმეტყველის სიტყვები, რომელიც ამბობს, რომ კაცი პატივსაშინა იყო და არა გულის ხმა ხო. ბაძვიდა იგი პირუტყვთა უგუნურთა და მიემსგავსა მათ. ნამხელა პატივი აქვს ადამიანს განკუთვნილი, წარმოიდგინეთ შემოკარგებული. ადამიანი ღმერთის ხატად და ღმერთის გავსად არის შექმნილი. ღმერთის ნაირია. მთელი სამყაროს მეუფეა ადამიანი. და ამას ყველაფერს სულის რაღაცაში, რაღაცა სისულელეში რა, დროებითში, დღეს ვარ და დღეს ვერ გაქრება, ხვალ კი არა. და ემსგავსება პირუტყვებს და მხოლოდ ხორციელი ფიზიოლოგიური მოთხოვნილებების დასაკმაყოფილებლად ცხოვრობს ამ ქვეყანაზე და ბედნიერია, თუ კი საჭმელი აქვს, სასმელი აქვს და ერთობა კარგად. Ну რა? რა მერე? განა რამდენი წელი უნდა გაერთო და განა რამდენი წელი უნდა ჭამო მწვადი და ხინკალი ამ ქვეყანაზე? ხო, აი განა რამდენი წელი? 80 წელი? 100 წელი? და მერე რომ მოიხედა უკან და რომ აღმოაჩენ რომ ეს 100 წელი თუ მერე 1 წუთი ყოფილა, მერე სად ვიდიხარ და რა საწყალი ხარ და რა საწოდავი ხარ, მერე რო აღმოაჩე როგორ მოგატყუა და გაგაბითურა ეს მაგ. ამიტომ ვერთმა დაგვიფაროს და ჩვენ მოდი აი რაღაცა, ხო ვართ ქრისტიანები და ხო ვესწრებით აგერ ახლა ამ საუბრებს, ლექციებს, ჩვენ უნდა ვიყოთ სწორი ღირებულებების მატარებელნი ჩემო ძვირფასებო, იცოდეთ. ამას რატო გეუბნები და რატო გიმახვილებთ, იცი ყურადღებას, იმიტომ რომ სამწუხაროდ მე ძალიან ხშირად ვინახავს ადამიანები, რომლებიც ეკლესიური ცხოვრებით ცხოვრობენ, მაგრამ ახლოსაც არ არიან ჩავლილი ქრისტესთან, ახლოსაც არ არიან ჩავლილი ჭეშმარიტ ღირებულებებთან. არადა თითქოს გარეგნულად ყველაფერს ისე აკეთებენ, როგორც საჭიროა, მაგრამ ნურას უკაცრავად.
დრაითა ვერ ეთყოდიან თუ შენ ვინ ხარო ამისთვის კაცობრივთა მიერ საქმეთა უჩვენა მათ ვითარმე ჩემი არს ყოველივე რამე თუ ძე ვარო და სახსაშინა მამისასა და დრომულვარ ხოლო სახლად მამისა სახელზდებს ხელმწიფებასა და მთავრობასა ან უფალი თავის თავზეც ესაუბრება ამ შემთხვევაში ამ ადამიანებს და შეახსენებს რომ იგი არის სწორედ ის მემკვიდრე და იგი არის სწორედ ის ძე და გამკარგველი იმ სახლისა რომელსაც დათა სასუფეველი ქვია და მხოლოდ და მხოლოდ მას შეუძლია მიანიჭოს ძეობა ადამიანებს რომლებიც ამის ნებას გამოიჩენენ. ამისთვის იტყოდა ვითარმე სახსა მამისა ჩემისასა სავანე მრავალ არიან. ანუ პირდაპირ ამბობს უფალი. თუ ის ჩემი მამა. და რატოა ის ჩემი მამა? იმიტომ რომ მე მის ნებას ავასრულე. იმიტომ რომ მე მისი მცნებები დავიმალე. ხედ? ანუ კადნიერად პირდაპირ ეუბნება რომ ის ჩემი სახლია. იმიტომ რომ მამა ჩემი სახლია და მამა ჩემი სახლია და ჩემი სახლი რამ გაყო? იმიტომ რომ მე მისი პირდაპირი მემკვიდრე ვარ. მე მონაკი არა ვარ. მე მისი დაქირავებული მსახური კი არა ვარ. ის ჩემი მამა. ამიტომ მისი სახლი ჩემი სახლია, მაგრამ შეგნებულად ხას უსვავს უფალი რომ სახსა მამისა ჩემისასა რომ ამ ადამიანებს დაანახოს რომ ის უფალი რომელიც თქვენ წამთ ამდენი საუკუნის განმავლობაში და თითქოს და ელოდებით მას, ხო? და მის მიერ გამოგზავნილ სნელს ის მე ვარ და ის ჩემი მამა. ვისაც თქვენ ელოდები და მე რომ არ მღებულობ თქვენ, თქვენ სინამდვილეში მამას არ ღებულობ. რამე თუ ვინაიდან მონებისა და განთავისუფლებისათვის იყო სიტყვა იმისი, ამისთვის სამართლად ესე ვითარდი სიტყვა ნიხმანა. რაითა უჩვენოს ვითარმეთ ვერ ვისხელეწიფებოდა განთავისუფლება და შენდობა იცოდვათა მათა. ანუ კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვავ უფალმაო რომ მხოლოდ და მხოლოდ მას როგორც ძეს და მემკვიდრეს მამისას ჰქონდა ხელმწიფება და ძალაუფლება მათი ცოდების შენდობისა და მათი განთავისუფლებისა. კიდევ ერთხელ ვთქვა არა რაიმე ხორციელი მონობისაგან არამედ სულიერი მონობისაგან და დამოკიდებულებისაგან აი ცოდვა. ამისთვის არ ქვა მათ უკეთ ძემან განთავისუფლეს თქვენ. ანუ ამბობს უფალი უკეთ ძემან განთავისუფლეს თქვენ, ჭეშმარიტად თავისუფალნი ხართო. ნახეთ, ანუ იქ უკვე ბოლომდე შეფრავს და ბოლომდე უნდა უფალი. თუ კი მე ძე განთავისუფლებ თქვენ, მაშინ მართლაც თავისუფალნი იქნები. ესეც მოხდა, ხო რა თქმა უნდა. ძემ გაგვათავისუფლა ჩვენი ცოდვის მონობისაგან. თქვენ იცით რომ ყოველი ცოდვა გამოსასყიდს მოითხოვს, სავის საპირწონეს. და ძემ იმის გამო რომ ჩვენ არ შეგვეძლოს გაგვეკეთებინა, თავისი უმანკო სისხლი დაღვარა და მთელი კაცობრიობის ცოდვები ითვირთა აზი და ჯვარზე. მე მითხავს თქვენთვის და კიდევ ერთხელ გაგიმეორებ, როდესაც ნათქვამია რომ უფალმა ჩვენი ცოდვები ითვირთა და ჯვარზე მიამსჭვალა, ეს გადატანითი მნიშვნელობით არ არის ნათქვამი. პირდაპირი მნიშვნელობით ჩემო ძვირფასებო ნახე, უფალი როგორც უწმინდესი არსება და როგორც ღმერთი რასაკვირველია არანაირ საგნილს არ იმსახურებდა პირიქით ის მხოლოდ ამხოლოდ თაყვანის სემას და პატივს იმსახურებდა ჩვენგან ნილებებისაგან ადამიანებისაგან. მაგრამ ნახეთ უფალი ასაკეთებს, ნახეთ სიყვარულის თვისება როგორია, მან გაგვითავისა თითოული ჩვენთაგანი და გაითავისა თითოული ჩვენთაგანის მიერ ჩადენილი ცოდვები. გაითავისა ნახეთ როგორი სიტყვა, თავისად მიიჩნია ის ცოდვები და თითქოს თვითონ ყოფილიყო მართლა რეალურად დამნაშავე, ისე იტვირთა ის სასჯელი. ანუ ჩვენი წილი სასჯელი ჩვენ მართლა გვეკუთვნოდა ის ჯვარცმა და ის ტკივილები რომელიც უფალმა იტვირთა. ეს ჩვენ რეალურად ღირსნი ვიყავით მის. და უფალი არ იყო ამის ღირსი, იმიტომ რომ მას არ ჩაუგდებია. მაგრამ სიყვარულის თვისება ესეთია, სწორედ ადრეს გითხარით მე თქვენ რომ
აი შობელს რომელსაც უპირობო სიყვარულია შვილის მიმართ უბრალოდ ისეთივე დამოკიდებულება აქვს მას ურჩევნია რომ თვითონ ეთკინოს მას ურჩევნია რომ თვითონ დაისაჯოს ვიდრე მისი შვილი დაისაჯოს მას შეუძლია დაითავისოს მისი შვილის კივილები მისი საჯელი და თვითონ თვითონ და იმ დროს თვითონ ბევრად უფრო ბედნიერია როცა თვითონ იჯება ვიდრე თავისი შვილის ტკივილებს და საჯელს უყურებს. ხო ასეა? ხო და აი ამ ყველაფრის კულმინაცია არის ღმერთის სიყვარული. თუ ჩვენ ადამიანებს შეგვიძლია ეს ჩვენი შვილისათვის და თუ ჩვენ ბედნიერებას გვანიჭებს ის, როცა ჩვენ შეგვიძლია მის მაგივრად დავიტანჯოთ, ხო? მითუმეტეს უყარო. კიდევ ერთხელ გეუბნები, სიყვარულის ბუნება ესეთია. სიყვარული მხოლოდ და მხოლოდ აი ამ თავგანწირულ სხვერპლით იზომება, მეტი არ არის. შეგიძლია თავგანწირვა, ესე იგი გიყვარს. არ შეგიძლია თავგანწირვა, თავი არ მოიტყუო. ესე იგი არ გიყვარს. ესე იგი შენ ეგოისტი ხარ და საკუთარ თავს გარდა არავინ არ გიყვარს. და უფალი ამას აკეთებს. უკვე თუ ძემა განგათავისუფლებს თქვენ, ჭეშმარიტ და თავისუფალნი ხართ, ანუ თუ კი თქვენ ძე გაგათავისუფლებთ, მაშინ მართლა თავისუფალნი იქნებით. იმიტომ რომ ძე თავისუფალია. ძე მამის მემკვიდრეა და მას მოსაუფალმა ხელმწიფება რომ თქვენს გაგანთავისუფლოთ წოდებისები. ოღონდ თქვენ უნდა ინებულთ ეს. ხედავა ერთობას ამას მისსა და მამისასა ვით არ გამოაჩინებს. ხედავო გეუბნება ივანე ვროპილი როგორ ხას უსვავს უფალი და წარმოაჩენს მის ერთობას მამასთან. იმიტომ რომ როგორც მამას შეუძლია რომ გაგანთავისუფლოს ისე შეუძლია ძესაც ანუ საკუთარ ერთობას უსვავს ხას მამასთან. ვითარმე იგივე ხელმწიფება იაკუს მას, ვითარი აკუს მამასა. ზუსტად ისეთივე თანაბარი ძალაუფლება გააჩნია ძესო, რაც გააჩნია მამასო. და ესე იგი არს ვითარმე უკვე თუ ძემან განგათავისუფლდეს თქვენ, აღარავინ იყოს, რომელმაცა სიტყვა იგიგო, არამედ გაკვდეს მტკიცედ თავისუფლება იგი. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ თუ კი ზედაგან თავისუფლებთო თქვენო, არავინ აღარ მოგთხოვთ უკვე პასუხსო, ანუ ავტომატურად მამისგანაც უკვე განთავისუფლებული ხართ. იმიტომ რომ ეს ერთი და იგივეა. გინდა მამას გაუთავისუფლები ხართ და გინდა ზეს გაუთავისუფლები ხართ. ვერავინ ვეღარ იქნება თქვენი წინააღმდგომი, ანუ ვერავინ ვეღარ დაგიმონებთ. ვერავინ ვეღარ გეტყვით რომ თქვენ ძეები და თავისუფლები არ ახართ. თუ კი ძე გაგათავისუფლებთ თქვენ. არამედ გაქვდეთ მტკიცედ თავისუფლება იგი თქვენი, ანუ თქვენი თავისუფლება თქვენთან მტკიცედ დარჩება თუ კი ძე გაგათავისუფლებთ. რამეთ უკეთ თუ ღმერთი არს განმამართლებელი, ვინ არს დამჯელ? თუ კი ღმერთი გამართლებსო, მაშინ ვინ გაიქნებო შენ საწინააღმდეგო და ვიღა დაგჯისო შენ? ვინ დაგდებ შენ ბრალს, თუ კი უფალი გაგამართლებს? და თუ კი ადამიანი დაგდებს ბრალს, შენთვის ეს უკვე არაფერს აღარ ნიშნავს, იმიტომ რომ შენ იცი, რომ უფალმა გაგამართლა. ღვთის წინაშე ხარ მართალი და ადამიანის წინაშე სიმართლე შენ უკვე აღარ გადაგდებს. შენ იცი, რომ ღვთის წინაშე რომ მართალი ხარ, ავტომატურად ადამიანების წინაშეც მართალი ხარ და თუ ვიღაცა ცილს წამებს და ყოველად გადანაშაულებს, რაღაცა შენს პირიქით გიხარია კიდევაც, იმიტომ რომ ამით შენ ქრისტეს ემსგავსი. ხოლო უჩვენებს აქა, ვითარმე ძალუც ცოდვისაგან განწმენდა იმ მათი და განთავისუფლებაი. ანუ ამით ეუბნება ურიებსო, რომ მე ძეს მაქვს ეს ხელმწიფება მამისაგან, რომ თქვენ ცოდვებისაგან განგანთავისუფლებ. და ვითარმე უზეშთა ეს არს ესე თავისუფლებაი, ვიდრევა ხორციელი. რამე თუ ხორციელსა თავისუფლებასა კაცნიცა მისცემი, ხოლო ესე მხოლოდ ღვთისაი არს. და თან განუმარტავს და ეუბნება, რომ მე სულიერი თავისუფლება შემელია მოგანიჭო თქვენ, რაც მხოლოდ და მხოლოდ ღმერთს ხელეწიფება. იმიტომ რომ ხორციელი თავისუფლება ადამიანმა შეიძლება შენ მოგცეს და მოგანიჭოს. ხორციელად შეიძლება ადამიანმაც გაგეთავისუფლოს, მაგალითად შენმა ფლობელმა, პატრონმა ერთჩვენიერ დღეს შეიძლება მოიღოს შენზე მოწალება, ძალიან მოეწონო, შეუყვარდე და გადაწყვიტოს, რომ გაგეთავისუფლოს ხორციელი მონობისაგან, მაგრამ
სულიერი მონობისაგან მხოლოდ და მხოლოდ ღმერთ შეუძლია მაგარ თავს. ამიტომ სულიერი თავისუფლება ბევრად აღმატებულია და მნიშვნელოვანია ხორციელ თავისუფლებაზე, ისევე როგორც სული ხორცი. სულიერი მარადიული, ხორციელი დროებითი, ამქვეყნიური, ხწნადი და სწრაფ განკარგულებადი და სული არის მარადიული. შესაბამისად, სულიერი თავისუფლება ამდენადვე აღმატებულია ხორციელ თავისუფლებაზე. და ამისთვის ასწავლის, რა ითა, არა ხორციელისა მონებისათვის რცხვენოდის მათ, არამედ უფრო ისად მონებისათვის ცოდვათასა სიცხულო უიყვნენ. და რა ითავსა უჩვენა ვითარმე, უკეთ მონებისაგან ცოდვათასა განთავისუფლდე. არღარა მონა არია და გულისხმა უყოფთა ვითარმე, ჯერედ მონებასა შინაარია სიტყვითა მით, რომელს თქვა ვითარმე თავისუფალ იყვნენ. ხოლო ამით ეუბნება, ხორციელი მონობის გამო კი არ უნდა სხვენოდეთო მათო, არამედ სულიერი მონობის გამო, რა თქმა უნდა, ეხლა გავიხსენოთ კიდევ ერთხელ, ხო, ანუ იტანჯებოდნენ ებრაელები იმის გამო, რომ რომაელების უღელიედოდ კისერზე, ხო? და უფალი ეუბნება, რომ ეს არაფერი არ არის. თუ თქვენ სულიერად განთავისუფლდებით, მაშინ ეს ხორციელი მონობა თქვენ არანაირად აღარ შეგაჩერდება. და მიხვდებით, რომ თავისუფალ ვიხარ და ვერავინ ვერ დაგიმონებ თქვენ. მაგრამ მერე ხას უსვამს და ეუბნება უფალი, რომ ჯერ მონები ხართ. ანუ ჯერ ნუ გეგონება თქვენ თავისუფლებ. ამიტომაც ეუბნება, რომ თუ კი თქვენ მომისმენ ჩემ სიტყვებს და იმარხავთ თქვენს გულში, მაშინ აი ეს მოწაფეობა ჩემი გაგანთავისუფლებს თქვენ აი ამ ცოდვების მონობისაგან. და მე ადრეს გითხარი და ეხლაც გაგიმეორებთ, რომ ნახეთ როგორი რამ არის, რომ დამებნა როუშავს, დამავიწყდა და გამახსენდება კიდევ. ხო, არაუშავს, გამახსენდება. რამე თუ მოასწავებს სიტყვაი ესე, ვითარმე იგი თავისუფლებაი, რომელი აქვს, არა ჭეშმარიტი არს. ანუ ის თავისუფლება, რომელიც თქვენ გაქვთ, არ არის ჭეშმარიტი თავისუფლება. ის მხოლოდ და მხოლოდ ამქვეყნიური და ის ამქვეყნიურიც არ ქონდა. მისაწყობად ყველა იბრალებდნენ, რომ ჩვენო არავის მონები არ ყოფილიყო. ძალიანაც ყოფილიყო და ბევრჯერ ყოფილიყო. და მერმე, რაითანცა ვერ იტყოდეს ვითარმე, ცოდვა არა გვაქვს, რამე თუ მათის ამის უგულისხმოებისაგან არა საკვირველი იყო ამის თქმაი. ამისთვის იხილე ვითარ უჩვენებს ცოდვასა მათსა, რამე თუ დაუტევნა სხვანი იგი საქმენი მათი, რაითანცა მათთვის ამხილა და უთხრა იგი ოდენ, რომელი მას ჯამს აქვს და მათ და ენება ქმნაი. ვიცი, რამე თუ ნათესავნი აბრაამის ნიხარ, არამედ მეძიებთმე მოკვლა. მე ვიციო, რომ თქვენო ხორციელად აბრაამის თავმოვლები ხართო და მისი ნათესავები ხართო. მაგრამ რანაირი აბრაამის ნათესავები ხართო, როცა მე მოსაკლავად ვეძებ? ანუ ამით ეუბნება პირდაპირ უფალიო, რომ თქვენ ნუ მოიტყუებ თავს, ანუ ისინი ხიბლში იყვნენ ჩვეულებრივად, ეხლა თანამედროვე დღევანდელი საეკლესიო ტერმინით რომ ვთქვათ, ხო? ანუ მათ ეგონათ საკუთარი თავი, აბრაამის შვილები, იმის გამო რომ აბრაამის თავმოვლები იყვნენ, განიდიდებდნენ საკუთარ თავს და ეგონათ, რომ თავი ქუჩი ქონდა. და უფალი ეუბნება, რომ თქვენ სხვაგან ხართ. რანაირად ხართ აბრაამის შვილები? იმიტომ რომ აბრაამი, სხვაგან ეუბნება, რომ აბრაამი ბედნიერი იქნებოდა, რომ ამ დღეს მოსწრებოდა, ამ ეპოქაში ეცხოვრა, როცა თქვენ ცხოვრობთ, როცა მე გავკაცდი. უბედნიერესი იქნებოდა და თქვენ თუ მისი შთამომავლები ხართ და მისი შვილები ხართ, მაშინ თქვენს ბედნიერები უნდა იყოთ, მე რომ ხედავთ, მაგრამ თქვენ მოსაკლავად მეძებთ ვე. და რანაირი აბრაამის შთამომავლები ხართ? და რანაირად ხართ კარგები და რანაირად ხართ თავისუფლები? ანუ უფალს შეეძლო, რომ მრავალი ცოდვის გამო ეხილებინა ისინი, მაგრამ შეგნებულად მხოლოდ და მხოლოდ აი ამ ცოდვის გამო ამხელცო, რაც ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანია.
ათუ ანუ მათი გულის რახვასაც ააშკარავს ამით უფალო ხო ანუ ისინი პირდაპირ ხო არ ამბობდნენ ამას მაგრამ მათ გულში სწორედ ესე დო ნუ ისინი ემტერებოდნენ უფალს და მიზეს ეძებდნენ რის გამო შეიპყრობდნენ და მოკავდნენ მას ხედავა ვითარ ხელოვნებით განიყვანებს მათ აბრაამის ნათესაობისაგან რა ითარა ზვაობდნენ მასზე და ამაო ხედავ როგორ ოსტატურად აკეთებს უფალი ამასო რომ დააშოროსო ისინიო აი აბრაამის ხორცილი ნათესაობისაგან რომ სულიერად მიახვედროს უფალმა რომ სულიერად აბრაამთან ახლოსაც არ არიან ჩავლილი ესენი და ტყუილად ნუ ზვაობენ და ტყუილად ნუ იქებენ თავს აბრაამის ხორცილი ნათესაობით და უჩვენებს ვითარმე ვითარცა მონებაი და აზნაურებაი საქმეთაგან არს ეგრეთვე ნათესაობაი აი როგორც მონობა და თავისუფლება საქმის მიერ არისო განპირობებული ანუ შენ როგორ აღასრულებ და რას აღასრულებ ესევე არის აბრაამის ნათესაობა ანუ ერთი და იგივე ანუ თუ თქვენ სულიერად იქნებით თავისუფალნი მაშინ იქნებით ეშვარი და აბრაამის თავმოვალი წინამდეგ შემთხვევაში აბრაამის თავმოყრები არ ახალ თუ თქვენ ცოდვის მონები ხართ იმიტომ რომ იმ გზას არ ადგახართ რომელიც აბრაამს ჰქონდა არჩეული და რასაც აბრაამი გიქადაგებდა თქვენ არამედ აბსოლუტურად საპირისპირო გზაზე გახართ და რანაირად ხართ აბრაამის ნათესავი და არ არქვამად მეხსეულად ვითარმე არ ახარ თქვენ ნათესავნი აბრაამისნი კაცის მკვლევნი ეგე მართლისამის კაცის არამედ ჯერეთ ეწამების და ეტყვის ვიცი ვინაიდან ნათესავნი აბრაამისნი ხარ არამედ არავინ ეძიებს მაგას თქვენგანი თუ ნათესავნი აბრაამისნი ხარ და მერმე უმტკივნე სადვე სიტყვათა ეტყვის მათ ვითარმე მეძიებდნენ მოკლად ანუ უფალი დიპლომატიურად ბრძნულად იქცევა როგორც მას რა თქმა უნდა ახასიათებს და პირდაპირ კი არ დააჯახაო და პირდაპირ კი არ უთხრავო რომ თქვენ მკვლელები ხართო და ამიტომ ჩემთან თქვენ ადგილი არ აქვს და ვერანაირი აბრაამის ნათესავი თქვენ ვერ ახართ. არამედო ეუბნევაო უფალიო ჯერო ეუბნევაო ვიციო რომ აბრაამის ნათესავი ხართ. ანუ ამით თან თითქოს მოეფერება მათ რა და მათი პატიმ მოყარებას დააკმაყოფილებს. ო კი ბატონო ვიცი რომ ხორციელად აბრაამის თავმომავალი ხართ, მაგრამ როგორ შეიძლება აბრაამის თავმომავალი მე მოსაკლავად მეძიებს. აი თუნდაც ღმერთი არ ვიყო და განკაცებული ძე არ ვიყო ღვთისა, თუნდაც ჩვეულებრივი ადამიანი ვიყო, განარადავაშავე, რომ ჩემს მოსაკლავად იწევთ, ხო? სიკეთის და სიყვარულის მის ვერაფერს ხედავ ჩემ და ხო? აგერ ბორმას თვალები აუხილე, შიერი დავაპურებ, არი აღვადგინე, კეთოვანი გამწყინდე, შეპყრობილი გამყურნე, განარამიზესის გამო უნდა მეძებდეთ მე მოსაკლავად. სიკეთეს და სიყვარულს გიქადაგებ. და რანაირად ხართ აბრაამის თავმომავლები? თუ თქვენ აბრაამის თავმომავლები იქნებოდით, მაშინ ესე არ იქნებოდით მომართული. მაგრამ საქმეც იმაშია, რომ თქვენ სხვაგან ახართ და ზუსტად ცოდვის მონები რო ხართ. შესაბამისად, ამიტომაც აბრაამის თავმომავლებიც ვერ ახართ. უბრალოდ მათ უფალო. და აი ცოდვისაგან თუ განთავისუფლდები და თუ კი ძე გაგანთავისუფლებ თქვენ ცოდვისაგან და მე ვარ სწორედ ის ძე, აი მაშინ ჭეშმარიტად და აბრაამის თავმომავლებიც იქნება. ხოლო ყველად, რაით ამსა ვერ შეუძლეს თქმა თუ რაიარს უკეთუ სამართლად გეძიებთ შენ მოგვარ, ამისთვის მიზესსაც აეტყვის მათ ვითარმე სიტყვაი ჩემი არა დაეტევის თქვენ შორის. შეიძლება შემდეგ ეკითხათო რომ რატო გეძებთო შენ მოსაკლავოთ რა მიზეზის გამო უნდა ვერ გიტანდეთო ახლაო შენო და რატო უნდა გეძებდეთ მოსაკლავოთ თვითონ ვეუბნევა შემდეგ უფალი და განმარტავს რომ სიტყვაი ჩემი არა დაეტევის თქვენ შორის ნახეთ რა საოცრად ეუბნევა ჩემი სიტყვა თქვენში ვერ ეტევა რას ნიშნავს ვერ ეტევა თქვენ არ ახართ მზად რომ დაიტიოთ ჩემი სიტყვა და რატო არ ახართ მზად იმიტომ რომ სავსე ხართ ცოდვით და ჩემი სიტყვისთვის თქვენში ადგილი აღარ არის.
თქვენ არ შეგიძლიათ ეს სიყვარული დაიტევთ. მე თქვენ სიყვარულს გიქადაგებ, მოწყალებას გიქადაგებ, შენდობას, პატიებას, მიტევებას, დიცულოვნებას, ტრის სიყვარულს გიქადაგებ და თქვენ არ ახართ მზად ეს რომ დაიტევთ. აი როგორც სავსე ჭიქაში, ახლა ამაში ახლა განარაღამდე ჩაამატო, ხო? სავსე. შეიძლება ცოტა დაემატოს და მოჩა უკვე დანარჩენ და გადმოვა, ხო? აი ცოტას რაღაცას იტევდნენ და იმის იქით, ანუ ის რაც უფალს უნდოდა რომ აქ დაეტიათ, იმათ უკვე ვეღარ იტევდნენ. იმიტომ რომ სავსე იყვნენ ისინი საკუთარი თავის სიყვარულით, ეგოიზმით, შურით, უამრავი ბოროტებით, უამრავი ცოდვით, მანკიერებებით, მავნეჩვევებით. Да შეუღლებული და შეყვარებული აი ამ ცოდასთან და შესაბამისად მათში უკვე ადგილი აღარ იყო ღვთის მადლისთვის და იმ მადლიანი სიტყვისთვის, რომელსაც უფალი უხადაგებდათ მათ. ამიტომაც ეუბნება, რომ სიტყვა ჩემი არა დაეტევის თქვენ შორის. სიტყვა ჩემი თქვენ გამხელთ, თქვენს უკეთურებას ამხელს, თქვენს უჯულოებას ამხელს და ამიტომაც ვერ იტვირთავთ თქვენ ჩემ სიტყვებს და რომ ვერ იტვირთავთ და რომ მამხილებელია ჩემი სიტყვა თქვენი უშულოებისა და სინდისის ქენჯნა რომ არ გინდათ რომ განიცადოთ და ჩემი სიტყვა კი სწორედ ამას იწვევს თქვენში, აი სწორედ ამიტომაც მეძიეთ მე მოკლათ, იმიტომ რომ თქვენ გირჩევნიათ რომ მე მომიშოროთ, რომ მამხილებელი აღარავინ აღარ ყავდეთ და მოკლათ, ვიდრე თქვენ სულებს შეელიოთ. ნახეთ ადამიანი არ შევასაკეთებ. ამიტომაც არის ხო პოეტი ლამაზად ამბობს, ხო? გონიერსა ბრძენი უყვარს, უგუნურსა გულსა გმერდესო. გონიერი ადამიანი სიბრძნეს ეძებს, იმიტომ რომ ის საკუთარ თავშია ჩაღრმავებული უპირველეს ყოვლისა და უნდა რომ საკუთარი ჭუჭყი დაინახოს, რომ იქიდან განთავისუფლდეს, გასუფთავდეს, განიწმინდოს ღმერთისთვის და სასუფეველისთვის გამოსადეგი გახდეს. ამას ეს ზრუნავს, ეს არის მისი მიზანი, უგუნური ადამიანი. მხილებას არ ღებულობს არასოდეს, იმიტომ რომ ის ქედმაღალი აპარტამანი იმას უყვარს საკუთარი თავი ისეთი როგორიც არის და სულაც არ უნდა რომ იმე მამხილოს. არ უნდა. ესე არიან სწორედ ეს ებრაელები და ამიტომაც არის რომ საბოლოოდ უკვე ეს უზარმაზარი მხილება და უფლის მოღვაწეობა დიდი ტრაგედიით მთავრდება, რასაც ღმერთის მოკვლა ქვია, ხო? და ამას თავიდანვე ეუბნება უპალიო თქვენ ეს გინდათ. ამის გაკეთება გინდა და ხო დასაბუთდება და დამტკიცდება ნამდვილად რომ ეს უნდათ, ხო? ხომ გააკეთებენ კიდევაც ამას? ხომ მოკლავენ საშინელი სიკვდილით მას, ხო? ვით არ უკვე თქმულ არს, ვით არ მე რწმენა მისი. გარნა ვით არ სწავს თქუ რწმენა და ყოლად გარდაიქცეს სარწმუნოებისაგან. კი წამესო უფლისაო. თავის დროზე ებრაელებმა, მაგრამ მოგვიანებით კვლავ შესწდნენ ამ სარწმუნოებისაგან, ისევე როგორც მრავალჯერ მომხდარა ებრაელების ისტორიაში, ხო? ჩვენის დავამატოთ, ქართველების სინამდვილეშიც, ქართულ ისტორიაშიც მრავალჯერ ყოფილია ეს, ხო? ხან ღვთისკენ ვიყო, ვიყავით ჩვენ, ხან ღვთისაგან განვიდრიქებოდი და მაშინვე როგორც შოლტი და მათრახი მოდიოდა ხოლმე სხვადასხვა ტრის შემოსევის სახით უფლის საჯირო. რომ ჩვენ გამოვიფხიზლებინეთ. ესე ხდებოდა ებრაელებშიც. ამისთვის აფრიად შეეხო მათ სიტყვა ესე, ამიტომაც რომ ძალიან მტკივნეულად მიიღეს ეს სიტყვები, რომელიც მათ ახლა უფალმა უთხრა. რამეთუ ეთყო და ვითარმე უკეთუ ნათესაობისა მისისათვის იქადით საქმეთაცა მისთა ჯერარს ქნაი. თუ კი თქვენ იქადით რომ აბრაამის თავმოყრები ხართ, მოდი მაშინ აბრაამს მიბაძე თქვენ საქმეებში. რასაც აბრაამი აკეთებდა, როგორც ის იქცეოდა, ისე მოიქეცით თქვენც. და არა რქვა თუ სიტყვასა ჩემსა არა დაიმარხავთ, არამედ სიტყვაი ჩემი არა დაეტევის თქვენ შორისო, რამეთუ სიმაღლესა მას სწავლათა მისთასა მოასწავებდა. ანუ იმას კი არ ეუბნება, რომ ჩემ სიტყვებს არ იმახსოვრე და არ დაიმარხავთო, არა. კიდევ უფრო მეტად განუმარტავს და ამ ხელს მათ ეუბნება, რომ ჩემი სიტყვა თქვენში ვერ ეტევა. იმიტომ რომ ჩემი სიტყვა ზეციურია, მე ღვთისაგან გესაუბრები თქვენ და თქვენ კიდე ამ ქვეყნიურ რაღაცა მიწიერ რაღაცეებზე ხართ მიჯაჭული და ამიტომაც ჩემი სიტყვა, სულიერი სიტყვა, ზესიდან ათქვამი სიტყვა
თქვენში ადგილს ვერ პოულობს, ვერ ეკვიდრება, ვერ ეტევა. და ამისთვის რა დუხმდა მათ მოკლაი მისი? რაში სჭირდებოდა თუ მისი მოკლა? რამე თუ უფრო ისა თანაედვა თაყვანის სემაი და პატივის სემაი, რათა ამისა უთხრა სიტყვანი თვისნი განცხადებულად. არამედ ბოროტებისა და უკეთურებისა მათისათვის ესვე ვიქმოდეს ბოროტსა კეთილისა წირი. წესითო ისინი რო გონიერად ყოფილიყვნენო, პირიქითო მოკვლა კი არა თაყვანის სემა და პატივის სემა ეკუთნოდათო მათო, რომ გამოეხატათ უფლისათვისო, მაგრამ სწორედ იმის გამო, რომ ბოროტები და უკეთურებით იყვნენ სავსენი და თან მოსწონდათ საკუთარი თავი და ამ პარტავნებისთვის ება ნახეთ რა არის, ამ პარტავანი ადამიანი ყოველთვის უნანელია, ის იხტიბარს არასოდეს არიტებს, მას მოსწონს საკუთარი თავი ისეთი როგორიც არის, ის არ ნანობს არაფერს, ის არ არის მზად, რომ ვიღაცას ამხილ, ვიღაცა მამხილოს, ის პირიქით მას ძალიან მოწონს ისეთი საკუთარი თავი როგორიც არის. ამიტომაც არ იყვნენ ისინი მზად. თორე წესით პატივი უნდა ეცათ, თაყვანი უნდა ეცათ უფლისთვის, მაგრამ აი სწორედ იმ უკეთურების გამო ანუ მათხომ გულზე მოხვდათ პირდაპირ უფლის სიტყვები, ხო? მათხომ გადასარევად იცოდნენ, რომ უფალი ჭეშმარიც ამბობდა მათზე. მაგრამ იმის გამო, რომ მათ გამოსწორება არ უნდოდათ, იმის გამო, რომ არ იყო მათში სიმდაბლე და განწმენდის სურვილი და იყვნენ ქედმაღალნი და ამპარტავნი და თვითკმაყოფილები და ეგოისტები, ამიტომაც ბოროტებით აღსავსენი შურისძიებით აღინთებიან, რომ ვინ არის ეს, ვინც ახლა ჩვენ გვამხელს, ვინ ჩვენს სიმშვიდეს ამღორებს, ჩვენ სულს აფორიაქებს, რა გვინდა ჩვენ, მოდი მოკლათ. რა ბოროტები გადაწყვეტენ ამას. და აქაცა უკვე ენება თქმა თვითარმე შენ სიტყვათამა თავით შენი თვითვი და რაც სახმარას მათი ცნობაი ამისთვის შეზინა უფალმანდას თქვა ვითარმე მე რაიგი ვიხილე მამისაგან ჩემისა მას ვიტყვი და თქვენ რაი გასმიეს მამისა თქვენისაგან მას იკვი. იყო იმისი ალბათობაო, რომ დალაპარაკებოდნენ და ეთქვათო, რომ შენ ისევ შენ თავიდან გველაპარაკები და ამიტომ შენი მოწმობა არ არის ჭეშმარიტი. ამიტომაც უფალი მასვე დაამატებს იქვე და ამბობსო, მე რაც მამისაგან ვიხილე იმას გეუბნებით თქვენ და თქვენ რაც თქვენი მამისაგან და ნასწავლი იმას აკეთეთ. ანუ ამით გამიჯნავს უფალი და გეუბნება, რომ ჩემი მამა ღმერთია და თქვენი მამა ეშმაკია. იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში მე არ დამეპირისპირდებოდი თქვენ. ესე იგიაც ვითარმე მე სიტყვათა მიერ და ჭეშმარიტებისა მიერ გამოვაჩინე მამასა ჩემსა. მე ჩემი სიტყვებით და ჩემი ქმედებით რასაც მე ვახორციელებ თქვენთან. მამას წარმოვაჩე, იმიტომ რომ მისგან ვარ წარმოგზავნილი. და მის სიტყვას გადმოგცემ თქვენ. ანუ ჩემგან და ჩემს მიერ მამა იხილება. ეგრეთვე თქვენ საქმეთა მიერ აჩვენებთ მამასა თქვენსა. ასევე თქვენს, თქვენი საქმეები თქვენს მამას ამჟღავნებთ, ვინც არის. რამე თუ მე არათუ არსებაი ოდენ იგივე მაქვს, რომელი მამას აქვს, არამედ ჭეშმარიტებაიცა იგივე მაქვს, რომელი მას აქვს. მე არა მხოლოდ არსება მაქვს მამისაო, ანუ მე და მამას ერთი არსება გვაქვს, ორივენი ღმერთნი ვარ, არამედ ჭეშმარიტებაც მამისა გამაჩნიაო მეო. რა ჭეშმარიტების მფლობელიც მამა არის, ზუსტად იგივე ჭეშმარიტების მფლობელი ვარ მეცო. თქვენს მას ჰურიათა, ჩვენ მამაი გვივის აბრაამი. ეხა ჰურიები ისევე უნებიან, ჩვენი მამა აბრაამიაო. თქვა მათი ესო, უკეთუნსა მამაი იყო თქვენი აბრაამი, საქმეთაცა მის და იქმოდეთ, ხოლოაც მეძიეთ მე მოკლად. მამა რო ყოფილიყო თქვენი აბრაამიო, მის საქმეებსაც გააკეთებდითო და სიხარულით სავსეები იქნებოდით ჩემი ხილვითო, მაგრამ თქვენ მოკლად მეძიებთო. ამას ადგილსა ზედაიზედა ახსენეს მკვლელობის მოყვარეს ამას ნებასა მათსა და აბრაამსაც ახსენებს. კიდევ და კიდევ შეახსენებს მათ მკვლელ სულსო, რომ ისინი მკვლელობის სულით არიანო აღზრულიო მის მიმართო და თან აბრაამსაც უპირისპირებს, რომ დაანახოს, რომ აბრაამის სული და მათი სული აბსოლუტურად განსხვავებული ერთმანეთისაგან,
აბრაამს საღთო სული ჰქონდა და ამათ ყოლელების სული აქვთ, ანუ ეშმაკის სული აქვთ. რაითამცა უჩვენა ვითარმე შორს არიან ნათესაობისაგან მისის, ანუ კიდევ ერთხელ უდასტურებს, რომ თქვენ აბრაამის ნათესაობისაგან ძალიან შორს ახართ, იმ სულიერი ნათესაობისაგან, და ეს ხორცელი ნათესაობა არაფერს არ ნიშნავსო, ხო? ანუ სხვაგან ეუბნება უფალი, რომ ნუ ამაყობ თქვენ აბრაამის დავმოულობით, იმიტომ რომ ძალუც ღმერთსა, რომ ქვებისგანაც კი აღუდგინოს თესლი აბრაამსო, ანუ ქვებიდან შეუძლიაო ღმერთსო აბრაამს თავისი ხორციელი შთამომავლები აღუდგინოსო და თქვენ ხორციელი შთამომავლობით ნუ კი ამაყობთ აბრაამისა, ეს თქვენთვის ამ შემთხვევაში პირიქით დამსჯელი უფროა. არამედ სულიერად რომ საერთოდ არ ახარ აბრაამის ნათესავები, აი ეს იგლუვი და ეს იდარდა. და რაითამცა ამაო იგი სიქადული მათი აღმოფხრა და დაარწმუნა, რაითამცა აღარა აქონდა სასოებაი ცხოვრებისა, ხორციელისა, ნათესაობისა, მისისა მიმართ, არამედ საქმითა ნათესაობასა ეძიებდნენ. რამე თუ ეს საქმე იყო, რომელი აყენებდა მათ მოსვლად ქრისტესა, რომელი იგი ვგონებდეს, ვითარმე და აბრაამის ნათესაობაი უგდოდენ კმარს მათ და საცხოვრებელ. კიდევ ერთხელ ეუბნება უფალი და განუმართავს მათ, რომ თუკი საქმეები, თუკი მათი საქმე არ იქნება შესაბამისი იმ სულიერი ნათესაობისა აბრაამისა, ხო, მხოლოდ ხორციელი ნათესაობა მათ არაფერში არ გამოადგა. ხოლო რომელსა ჭეშმარიტებასა იტყვი საქა, ვითარმე მეძიერ თქვენ მოყვლად კაცსა, რომელი ჭეშმარიტებასა გეტყოდე თქვენ, რომელი მესმა მამისაგან. ანუ ნახე როგორ უმართსოვავს და განუმართავს უფალი, რომ მე ადამიანს, რომელიც ჭეშმარიტებას გიქადაგებ თქვენ, რომელიც მამისაგან მესმა, მოსაკლავად დამდებ. და რანაირად ხართ აბრაამის შთამომავლები? ანუ უნდა რომ საკუთარი თავი დაანახოს ამ ადამიანს, იმათ მაინც, ვინც დამნახველები არიან, თორე იცის, რომ დიდი ნაწილი გაბოროტებულია და მაინც მოსაკლავად გაიმეტებს მას. ესე არს უკვე ჭეშმარიტებაი, რომლისათვის ეძიებდეს მას მოკლად, რომელი იტყოდა ვითარმეც წორვარ მამისა თანა, და ამისთვის ეტყვი საქა ვითარმეც არა წინა ამდგომარ სიტყვაი ესე მამისა, არამედ ნებაი არს მისი ამას ზედა. ანუ მთავარი მიზეზი, რის გამოც უფალს ეძებდნენ მოსაკლავად, ურიები, თითქოს ეს მიზეზად ჰქონდათ ასე ვთქვათ ხელზე დახვეული, იყო ის, რომ უფალი ამბობდა, რომ მე და მამა ერთნი ვართ, მე ვარ თანასწორი მამისა. მაგრამ უფალი ამას სწორედ თავისი სიტყვები და თავისი საქმეები ადასტურებს, რომელიც მათთვის, რა თქმა უნდა, უცხოა და გაუგებარია ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში. გრძელდება კვლავ ეს ძალიან საინტერესო საუბარი უფლისა ებრაელებთან და ჩვენ შემდეგ შეხვედრაზე, შემდეგ სამშაბათს გავავრცელებთ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და გაიხარეთ.